Snobeli de საერთაშორისო დონეზე აღიარებული ქართველი პიანისტი საკუთარ ცოდნას და გამოცდილებას მომავალ თაობებს უზიარებს კონსერვატორიაში ეგისოვირ სალძის მასტერკლასები დაიწყო საგანმანათლებლო პროექტის მონაწილე სტუდენტებს უნიკალური შესაძლებლობა მიეცათ რომ რჩევები და შენიშვნები მსოფლიო დონის მუსიკოსისგან მიიღონ. Masterclass-ების დაწყებამდე ელისოვირ სალაძის სტუდენტებმა სხვადასხვა ქვეყნიდან ქართველი მსმენელისთვის კონცერტი გამართეს. ახალგაზრდა მუსიკოსებმა მოცარტის, პროკოფიევის და კიდევ არაერთი მსოფლიოში ცნობილი კომპოზიტორის ნაწარმოებები შეასრულეს. Ელისოვირ სალაძის სტუდენტების კონცერტი საქართველოში უკვე მესამედ ჩატარდა. Sicharulițe Tbilisis, conservatorist პირველი კურსის studentia. Ცნობილ pianist ელისოვირ სალაძესთან შესახვედრად ორი წელი ემზადებოდა. Მისი შესრულება auditoriam უკვე მოისმინა. Ახლა კი შენიშნებს რჩევებსა და დარიგებებს თავად ელისოვირ სალაძის განიხებს. Ახალგაზრდა მუსიკოსისთვის პიანისტთან ეს პირველი მასტერკლასია. Როგორც თავად გვიყვება, ბედნიერი და კმაყოფილია, რომ პირველმა მასტერკლასმა ელისოვირ სალაძესთან კარგად ჩაიარა. Ყველაზე მნიშვნელოვანი შენიშვნები, რომელიც მას ჰქონდა, გასათვალისწინებელი, უფრო და უფრო მეტი განვითარებისათვის, რაც არის აუცილებელი, იმიტომ რომ ჩვენი პროფესია არის ესეთი, რომ ვერასდროს ვერ იტყვი, რომ აი მაქსიმუმს მივაღწია და აი 100% გამოდის, იმიტომ რომ ერთ კონცერტზე რომ სხვანაირად დაუკრა, მეორეზე შეიძლება აბსოლუტურად სხვანაირად დაუკრა, ასე რომ ეს რჩევები აუცილებლად გასათვალისწინებელია. Ბექა სიხარულიძე ერთ-ერთია იმ 4 სტუდენტ შორის, რომელთანაც დღეს კონსერვატორიის კამერულ დარბაზში ელისოვირ სალაძე მასტერკლასები ჩაატარა. ხვალ პიანისტი მასტერკლას კონსერვატორიის კიდევ 3 სტუდენტისთვის გამართავს. დარწმუნებული უნდა იყო ამ ტემში. ეს მე აი წარმოიდგინე რომ შე მომღერალი ხარ, შე ხომ გჭირდება რაღაცა რო აი მაქვს. Вот იგივე არის ფოტოგრაფოსთან. Ქართველი სტუდენტებისთვის მასტერკლასების დაწყებამდე ერთი დღით ადრე კონსერვატორიის მცირე დარბაზში ელისოვირ სალაძის სტუდენტების კონცერტი გაიმართა. ქართველი მსმენელის წინაშე მისი 4 სტუდენტი კორეიდან, პორტუგალიიდან, ნიდერლანდებიდან და მათ შორის საქართველოდან წარსდგა. Ვფიქრობთ, რომ ძალიან საინტერესო სამი დღე ელის ქართულ პროფესიონალებს, მუსიკის მოყვარულებს, იმისთვის რომ გაეცნონ თუ როგორი კლასი აქვს ქალბატონ ელისოს დღესდღეობით, თუ როგორი სტუდენტები, ასე ვთქვათ, არიან მის კლასში, ძალიან მრავალფეროვანი პროგრამა, სხვადასხვა ქვეყნების წარმომადგენლები არიან. Pianist ელისოვირ სალაძის კლასის კონცერტი საქართველოში სხვადასხვა წლებში ორჯერ გამართა. Ერთ-ერთი ბოლო კონცერტი დაახლოებით 10-12 წლის წინ ჩატარდა. ეს კი მესამე კონცერტია, როდესაც მისი სტუდენტები და მოსწავლეები საკუთარ შემოქმედებას მსმენელს უზიარებენ. Თითოეულმა მათგანმა საქართველოში ქართველი მსმენელის წინაშე კონცერტი პირველად გამართა. Საღამოზე ჩემი პროფესორის ქალბატონი ელისოვირ სალაძის რეკომენდაციით დავუკარი. Მანამდე საქართველოში არასდროს ყოფილვარ, ძალიან ლამაზი და მომხიბვლელი ქვეყანაა. Მე შევასრულე მოცარტისა და პროკოფიევის სონატები, ჰაიდნის ანდატე და ვარიაციები. Ქალბატონი ელისოვირ სალაძე კლასში ძალიან მკაცრი და მომთხოვნია, თუმცა კლასის გარეთ ძალიან საყვარელი და ყურადღებიანი. კონცერტის დაწყებამდე ნერვიულობდი, ყველა მუსიკოსი ასია, მაგრამ კონცერტის შემდეგ ქართველი მსმენელის ოვაციები რომ მოვისმინე, ძალიან ბედნიერი ვარ. ჩემ ბებიას აქვს დამთავრებული ეს კონსერვატორია და ბევრჯერ აქვს მონაყოლი, რომ ქართველი მსმენელი საერთოდ დიდი გამოცდა არის. კმაყოფილი ვარ და ძალიან მადლობელი, რომ ბედმა შემოხვედრა ასეთ მუსიკოსთან და პროფესიონალთან და სულ მთელი ცხოვრება ვიქნები მადლობელი. საგანმანათლებლო პროექტი თელავის კლასიკური მუსიკის ფესტივალის დაარსებიდან 40 წლის თავს ეძღვნება. Პროექტს კულტურისა და სპორტის სამინისტროს მხარდაჭერით ელისოვირ სალაძის ცენტრი ახორციელებს.